საქართველოს ახალი რიგით მეექვსე პრეზიდენტი ჰყავს. ქვეყნის ისტორიაში პირველად პრეზიდენტის არჩევა არაპირდაპირ წესით მოხდა. 300 კოტიანი კოლეგიიდან კენჭისყრაში მონაწილეობა მიიღო 225-მა დელეგატმა. მიხეილ ყაველაშვილს მხარდაჭერა 224-მა გამოუცხადა. პროცესში არ მონაწილეობდა ოპოზიცია, ისინი ისევე როგორც საპარლამენტო არჩევნების შედეგებს, არც საპრეზიდენტო არჩევნებს აღიარებენ და საქართველოს მეექვსე პრეზიდენტის ინაუგურაცია კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 29 დეკემბერს გაიმართება. მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე კი ამჯერად პირდაპირ ეთერში ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის მოადგილე ირაკლი ფავლენიშვილი ჩაგვერთობა. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით, საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და გვერთვებით პირდაპირ ეთერში. ბატონო ირაკლი, თქვენ ოპოზიციური პარტიები, რომლებიც არ შედიხართ პარლამენტში და არ აღიარებთ არჩევნების შედეგებს, არ აღიარებთ არც ახლად არჩეულ პრეზიდენტს. როგორც წარმოგიდგენიათ, საინტერესოა პოლიტიკური პროცესების განვითარება იმ პირობებში, როცა სალომე ზურაბიშვილი არ გეგმავს და არ აპირებს არცად წასვლას და ამბობს, რომ ახალ არჩევნებამდე ორბელიანების სასახლეს არ დატოვებს. არის თუ არა ეს, ასევე მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია, კონსტიტუციური ნორმებიდან გასვლის მცდელობა? მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ თუ კონსტიტუციური წესრიგი ვინმე მოარღვია ამ ქვეყანაში და პროცესები გახადა აბსოლუტურად უმართავი და შეიძლება ითქვას, რომ ძალადობრივი ქაოსი და ტერორი გახადა პოლიტიკური ცხოვრების კი არა, არ ვიცი, ხა ამას თუ პოლიტიკური ცხოვრება ქვია თამდევი, ეს არის რა თქმა უნდა ივანიშვილი და მისი ბანდა, იმიტომ რომ მე შეგახსენებთ, რომ ამ არჩევნებმა აღიარება არ მოიპოვა დასავლური სამყაროს და დემოკრატიული სამყაროსი. არჩევნების შედეგებს ფაქტობრივად აღიარებენ ისეთი ძალები, რომლებთან დიდი ნაწილი ფრთხილად არის საერთოდ განსხვავებული ჩვენი ქვეყნის მიმართ, იგივე ვენესუელამ აღიარა და მიულოცა, რომელიც ვიცით, რომ ტერიტორიულ მთლიანობას აღიარებს ჩვენსას, ჩვენი მრავალწლიანი მეგობრები ვინც არიან და პარტნიორები ისინი არ აღიარებენ. არის ძალიან ბევრი დარღვევა, არ ვიცი, ხა ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ ამის შესახებ, რომ პირადობის მოწმობებს, პასპორტებს ართმევდნენ ჩვენ მომხრეებს. ადამიანი იყო ჩამოსული ბოლო-ბოლო, რომელიც მთელი დასავლურ სამყაროს მიერ იძებნება იმის გამო, რომ ყველაზე დაცული დემოკრატიის ამერიკის შეერთებული შტატების საარჩევნო პროცესში იყო ჩართვის, ასე ვთქვათ, ორგანიზატორი ერთ-ერთი, ხო? ანუ უშიშროების კადრია, რომელიც აი ამ საქმეზე არის ორიენტირებული და მალკევიჩ ჰქონდა ცესკოს მიერ აკრედიტაცია მიცემული. მათ შორის იყო ფარულობა, დარღვეული, კენჭისყრის, რაც აუცილებელი არის კონსტიტუციური პრინციპია და ამიტომ რა თქმა უნდა ეს არჩევნები იყო თვითონ არალეგიტიმური და ამის შემდგომ ყველა პროცესი ამ გაყალბებული არჩევნების შემდგომ მით უმეტეს არალეგიტიმური პარლამენტის მიერ პრეზიდენტის ეგრეთ წოდებული არჩევაც რა თქმა უნდა გახლავთ არალეგიტიმური. ამიტომაც თუ ვინმე არალეგიტიმური პროცესი დაუდო საფუძველი ამ ქვეყანაში, ეს არის ივანიშვილი და მისი ბანდა. მე შეგახსენებთ, რომ თუნდაც ის რომ ევროპული ინტეგრაციის ასე ვთქვათ კონსტიტუციურ პრინციპს გადაუხვიეს დეკლარირებულად და თქვენს რომ შეწყდეს ევროპული ინტეგრაცია, როდესაც ყველა საჯარო მოხელის, ყველა საჯარო ინსტიტუციის კონსტიტუციურ ვალდებულებას წარმოადგენს, ყველაფერი გააკეთოთ ქვეყნის დასავლური ინტეგრაციისთვის, ამ დროს კონსტიტუციური წესრიგი დაარღვიეს რა მოხდება. ამიტომ ძალიან ბევრ ფაზაში, ძალიან ბევრ ეტაპზე ბატონო ირაკლი ქვეყანა გაიყვანა და ამ კრიზისში შეიყვანა ივანიშვილმა და არა თქვა სხვა აქტივისტებმა. ბატონო ირაკლი, ნახეთ, როდესაც იგივე საზოგადოებამაც იცის, რომ ჩვენი დიდი სიყვარულით არ სარგებლობს გულისხმობ ნაციონალურობას. ბატონო ირაკლი, როდესაც არჩევნების გაყალბებაზე ან შესაძლო გაყალბებაზე არის საუბარი, მაგალითად, იქვე აუცილებლად საზოგადოების ნაწილი იქნება ეს, საპარლამენტო უმრავლესობა იქნება თუ სხვა დანარჩენი, საუბრობს იმაზე, რომ მათ შორის ოპოზიციურმა პარტიებმა, არასამთავრობო სექტორმა სასურველია, რომ გაასაჯაროონ ის მტკიცებულებები, რაც მათ ხელთ არის. გარდა ამისა, ადამიანები, რომლებიც საუბრობდნენ გაყალბებაზე და დაიკითხნენ სასამართლოში, ისინი ამბობდნენ და მიუთითებდნენ, რომ ამ შემთხვევაში საუბარი იყო სოციალური ქსელებით გავრცელებულ ვიდეოებზე. დიახ, ანუ მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, მტკიცებულება იყო გასაჯაროებული, მათ შორის არა თქვენი კოლეგების სიუჟეტებიც არსებობდა, ხო, ბოლო-ბოლო ხა საჯაროზე ჟურნალისტურ გამოძიებები, მათ შორის ჩვენ ვიდეო მტკიცებულება და აუდიო მტკიცებულებები მივაწოდეთ შესაბამის პარტნიორებსაც, ამიტომაც არის ხა დასავლურ სამყარო თავის ხუშტურების მიხედვით კი არ მოქმედებს, უბრალოდ რეალური არგუმენტაცია რო ქონათ, მათ ამის გამო არ აღიარებდნენ ამ თუმცა ბატონო ირაკლი შეგაწყვეტინებთ, უკაცრავად, ნახეთ, საუბარი იყო გარკვეულ გადაცდომებზე, მაგრამ იგივე ევთოოდირის წინასწარი დასკვნის მიხედვით აქ საუბარი არის იმაზე, რომ შედეგზე გავლენას როგორც ასეთი ეს დარღვევები ვერ მოახდენდა, მაგრამ თქვენ ოპოზიციური პარტიები იქნებით, მაგალითად იგივე მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, რომ 300.000, 400.000, 500.000 ხმის გაყალბებაზე იყო საუბარი თქვენი მხრიდან. მიხეილ სააკაშვილმა დაასახელა 500.000. როდესაც ამ მასშტაბზე არის საუბარი, ცხადია რომ მეტი გისმენთ? არ ბოლოში ვერ გავიგე? როდესაც ამ მასშტაბზე არის საუბარი, მაშინ როდესაც იგივე დამკვირვებლებზე არის საუბარი და 25.000 დამკვირვებელი იყო ჩამოსული, უფრო ცხადი და უფრო ხელშესახები ხომ არ უნდა იყოს და უფრო მეტი და უფრო მყარი მტკიცებულებები ხომ არ უნდა გეჭიროთ ხელში? ჩვენ პირდაპირ გეუბნებით, რომ
მთლიანად მთელი საქართველოს მასშტაბით ხდებოდა მოსყიდვა მასობრივი დაშინება ათასობით ადამიანის ართმევდნენ პასპორტს და პირადობის მოწყობებს მათ შორის იყო ფარულობის პრინციპი დარღვეული ძალიან ბევრ უბანზე იყო უკანონო დაყენებული სათვალთვალო კამერა მათ შორის იყო ხოლმე რა თქმა უნდა პირდაპირ ძალადობის ტიტუშკების მხრიდან ძალადობის შემთხვევები მათ შორის იყო არაადეკვატური შედეგები გარკვეულ ოლქებში ჩვენ ნახეთ ხო კონკრეტული ოლქი სადაც მამაკაცების რაოდენობა უფრო მეტ მამაკაცმა მისცა ხმა იდეაში სინამდვილეში ვიდრე მამაკაცი იყო დარეგისტრირებული იმ ოლქში ბორჯომის ერთ-ერთ ოლქში ხო ასეთი შემთხვევები იყო ძალიან ბევრ სხვა ოლქში სადღაც აი თუნდაც ეთნიკური უმცირესობები დასახლებულ პუნქტებში რომ 99% 90%-იანი აქტივობები იყო ხა ეს ხო ყველაფერი კარგად მიუთითებს იმაზე რომ ჩატარდა არა არჩევნები არამედ სპეცოპერაცია და ყველაზე კარგად იცით სად ჩანს რომ არჩევნები გაყავდა ამ ქვეყანაში აი დღეს გამოჩნდა რომ გაყავდა არჩევნები მათ შორის ქვეყანაში და ბოლო ორ კვირაზე მეტია ჩანს რომ არჩევნები გაყავდა თბილისის ქუჩებში იმიტომ რომ შეუძლებელია ლეგიტიმაცია ქონდეს ხელისუფლებას არჩევნები ქონდეს მოგებული და უპრეცედენტო საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტო მრავალწლოვანი უწყვეტი აქციები მიმდინარეობდეს რუსთაველზე და პარალელურ სამყაროში რომ გვინათ უნდათ რომ გვაცხოვრონ ხო აქ ივანიშვილს და მისი ბანდის სხვა წევრებს ყოველდღიურად რომ გამოდიან და რაღაც პარალელურ სამყაროზე რომ საუბრობენ თითქოს და მუხტი რო არ არის და თითქოს და ყველაფერი ჩვეულებრივ ტემპში უნდა გაგრძელდეს აი აქ დაინახეს და აქ ნახეს დღეს ნახეს და მიიღეს პასუხი სინამდვილეში რომ ქართველი ხალხი არც უკან ნახევას არაპირებს უფრო მეტიც რომ არიან და პარტაქტივის მობილიზაციითაც ვერ შეძლეს იმაზე მეტი ხალხის მოყვანა რვიც თვითვინებით გამოვიდა მთელი დღის მანძილზე ამ ყინვაშთან და სიცივეში იდგა იმიტომ რომ კახა კალაძემ რო განაცხადა რომ აი თურმე ის ნაძვისხეს ანათებს და საახალწლო განწყობა როგორ ხდება საახალწლო განწყობა ასეულობით ადამიანები რო არადამი მოპყრობის წამების ყოფლია რა პირში რო აფურთხებდნენ დაკავების შემდგომ და თავპირს რო ულეწავდნენ და ათეულობით ადამიანი ახალგაზრდა სანიმუშო მოქალაქე ოქროს ფონდის წარმომადგენლები რო ციხეში წლობით უნდა გააგზავნონ და თურმე ეს არაფერი არ მოხდება და ყველაფერი ჩვეულებრივად გაგრძელდება ეს პარალელურ სამყარო იმედის დრონით გადაღებული რეალობა არის მარტო მხოლოდ უკვე ტყუილი და სიცრუე, რომელსაც არავის აღარ ჯერა. სინამდვილეში აქ ვართ 10,000-ობით, 100,000-ობით მოქალაქე, რომელიც ყოველდღიურად გავართ ქუჩაში. ბატონო ირაკლი, დრო ცოტა გრჩება და მინდა რომ რამდენიმე შეკითხვა მოვასწრო და თქვენი პასუხიც მოვისმინო ამ შეკითხვებზე. იმის გათვალისწინებით, რომ ზურაბიშვილი არაპირებს სასახლის დატოვებას და თქვენც აცხადებთ, რომ ერთადერთი ლეგიტიმური უფლებამოსილება სწორედ სალომე ზურაბიშვილს აქვს. აი ასეთ პირობებში გამოდის, რომ სწორედ ის იღებს პოლიტიკურ და სამართლებრივ პროცესებზე მთელ პასუხისმგებლობას. რაზე იღებს პასუხისმგებლობას უკაცრავად ვერ გავიგე. პოლიტიკურ პროცესებზე პასუხისმგებლობას რაზე? პოლიტიკურ პროცესებზე, რაც მიმდინარეობს. პოლიტიკურ პროცესებზე გასაგებია. გავიგე. დღეა გავიგე, უბრალოდ ხმაურია და ამიტომ ხანდახან არ მესმის ხოლმე. იცით რა, საქმე გახალთ შემდგომში, რომ პოლიტიკური პროცესი ქვეყანაში მოკლეს, იმიტომ რომ არჩევნები, ქვეყნის გეოპოლიტიკური კურსი, კონსტიტუცია დაგვახიეს თავზე. აქედან გამომდინარე, ერთადერთი ლეგიტიმური ინსტიტუცია, რაც შერჩა ამ ქვეყანას, არის პრეზიდენტის ინსტიტუცია. ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, რომელსაც აქვს ლეგიტიმაცია დასავლეთიდან, მათ შორის მე პირდაპირ გეუბნებით, რომ ნაციონალურ მოძრაობისთვის სალომე ზურაბიშვილი საერთოდ არ წარმოადგენს მოსაწონ პოლიტიკურ ფიგურას გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ მუდმივად ვიყავით კონფრონტაციაში და ამ შემთხვევაში პირდაპირ ვამბობ, რომ ეს ადამიანი პრინციპულ საკითხზე საერთოდ განსხვავებულ პოზიციაზეა, მაგრამ ეხლა უბრალოდ რეალობას, პოლიტიკურ რეალობაზე ვსაუბრობ მე, არა იმ რეალობას, რომელიც მე მინდა ან მომწონს. უბრალოდ ფაქტია ესეთი და რაც შეეხება სხვა ძალებს, ყველა ძალა არის კონსტიტუციის ფარგლები და გასული. ლეგიტიმაცია დაკარგული, ამიტომ როცა ჩვენ ვსაუბრობთ, თუ ვის აქვს პოლიტიკური სამართლებრივი პასუხისმგებლობა, რეალურად რა თქმა უნდა, ერთადერთი ლეგიტიმური პოლიტიკური აქტორი არის პრეზიდენტი ზურაბიშვილი. რაც შეეხება ოცნებას უკვე ბანდად იქცა, რომელიც კიდევ ერთხელ ვუმეორებ, გაცდენილია ყოველგვარ ლეგიტიმურ ჩარჩოს. ის ყოველდღიურად იღებენ კანონებს, რომლითაც თურმე საჯარო სამსახურში მოხელეებს უკვე დანიშნავს თვითონ ივანიშვილი ალბათ ფაქტობრივად, პოლიციაში კადრებს დანიშნავენ ისე რომ არანაირი კვალიფიკაცია და არანაირი კრიტერიუმის დაკმაყოფილება არ დაჭირდება. პრეზიდენტად დანიშნეს ადამიანი ხალხო მართლა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის კრიტერიუმი ვერ დააკმაყოფილა და ამის გამო ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტად ვერ დანიშნეს და საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ისტორიის და კულტურის მქონე ქვეყნის პრეზიდენტად დანიშნეს. ამაზე მეტი შეურაცხყოფა და ლეგიტიმაციიდან გასვლა და კონსტიტუციის თავზე დახევა რაღა უნდა იყოს, ხო? ერთადერთი კანდიდატი იყო ისიც ადამიანი, რომელიც არ ვიცი, ქილიკის და დაცინვის საგანი გახდა ქართველი ხალხის. ოღონდ ჩვენ კი არ დავცინი ვარ, ჩვენ ვართ დაცინულ ამ შემთხვევაში დაცინვის და ირონიის ობიექტები მართლა და თავის მომხრეებს მიაყენეს შეურაცხყოფა. როგორ შეიძლება მართლა ზვიად გამსახურდია იყო პირველი პრეზიდენტი ამ ქვეყნის და ეხლა ყავდეს მიხეილ მე პიროვნებებზე საუბარი საერთოდ არ მიყვარს ხოლმე, მაგრამ როდესაც პრეზიდენტზე ვსაუბრობთ, რომელიც უნდა იყოს მთავარი წარმომადგენელი საგარეო ურთიერთობებში ჩვენი ქვეყნის და მათ შორის მთავარსარდალი უნდა იყოს ამ ქვეყნის. დიახაც პიროვნებებზე გავაკეთებთ აქცენტს და ვიტყვით, რომ ეს არის შეურაცხყოფა და დაცინვა ქართული ხალხის, რომ ადამიანი, რომელიც დინებებით და უცენზურო სიტყვებით არის ცნობილი,
გასაგებია ბატონო ირაკლი, ნახეთ, მაინტერესებს შემაჯამებელი შეკითხვა არის ფაქტობრივად. გასაგებია, რომ პასუხისმგებლობა პროცესებზე ნაწილობრივ და გნებავთ სრულად. ეკისრება ხელისუფლებას იმის გათვალისწინებით, რომ ის არის მათი მხარდამჭერების ხელისუფლებაც და ოპოზიციურად განწყობილი საზოგადოების ხელისუფლებაც, თუმცა ოპოზიცია და ასევე სალომე ზურაბიშვილი იღებს თუ არა პოლიტიკურ პროცესებზე პასუხისმგებლობას. საზოგადოებაში განხეთქილების არსებობის შემთხვევაშიც, მათ შორის. გასაგებია, რასაც ამბობთ, მაგრამ დარბევებზე, არეულობაზე, ძალადობაზე პასუხისმგებელი არის ივანიშვილი და მისი ბანდა. მე კი არ დავალეცე თაუყბა კაცო ამ ახალგაზრდებს და მე კი არ დავავალე გედედეს რომ ეცემა და ზონდერები მე კი არ მიუხსიე ჟურნალისტებს მიუხსია ივანიშვილმა და მისმა ბანდამ ამიტომაც პასუხისმგებელი მე ვერ ვიქნები როგორ ვიქნები მსხვერპლი ვარ და დაზარალებული ვარ როგორ შეიძლება პასუხისმგებელი ვიყო ერთადერთი პასუხისმგებელი იმაზე რომ კონსტიტუციის ფარგლებს გარეთ გავედით რომ ტიტუშკები ისევია და სამართალდამცავები პირდაპირ უყურებენ ხოლმე და დავალებული აქვს რომ ახელი არ შეუშალოს ეს ყველაფერი არის ივანიშვილის ბრალი ის რომ უფრო და უფრო რეპრესიული ხდება კანონი ის რომ ერთი მოძალადე არ არის დაჟილი ერთი თელ აი შუა ჭავჭავაზეზე ადამიანს სტუდენტებს ცემდნენ ხო აპრილში მეც დამხვდეს სახთან ერთი წლის ბავშვი მეჭირა ხელში ვინმე დაისაჯა ერთი მოძალადე მაინც დაისაჯა ვინ არის პასუხისმგებელი ამას მე ვარ პასუხისმგებელი თუ სტუდენტი არის პასუხისმგებელი აპრილის თვიდან ერთი მოძალადე რო არ დაშილა ამაზე პასუხისმგებელი არის ივანიშვილი სისხლი რო იღურება ამაზე პასუხისმგებელი არის ივანიშვილი ის მონათა ბრბო რომელიც მასახვევი არის ასევე პასუხისმგებელი იმიტომ რომ ისინი ყველაფერს აკეთებენ, ოღონდ ძალაუფლება შეინარჩუნონ ხალხო და ამდენი დანაშაული რომ მოხდება და არავინ რო არ დაიშება, ეხლა თქვენი აზრით ძალადობას კიდევ სხვას დააკისრებთ პასუხისმგებლობას? ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ხვდებიან სადარბაზოებთან თავისუფლად ახალგაზრდებს პასუხისმგებლობაზე როდესაც არის საუბარი, როდესაც ძალადობაზე არის საუბარი, ცხადია რომ პასუხისმგებლობა შესაბამის პირებს უნდა დაეკისროთ, ეს სადაო არ არის. ამასთან დაკავშირებით არავინ არ დაობს. სხვა რამ მინდა რომ გკითხოთ და მოვისმინოთ თქვენი პასუხი ამასთან დაკავშირებით. როდესაც მაგალითად სალომე ზურაბიშვილი აცხადებს, რომ 29 დეკემბრის შემდეგ ის არ გეგმავს დატოვოს ორბელიანების სასახლე. იღებს გარკვეულ პასუხისმგებლობას იმის გათვალისწინებით, რომ გადის თუ არა პარალელურ რეჟიმში საკონსტიტუციო ჩარჩოებიდან. მე თქვენ გითხარით, რომ სახელმწიფო, როგორც ასეთი, ერთადერთი ლეგიტიმური ინსტიტუციით არსებობს. სხვა ადამიანები, ვიზეთ თქვენ საუბრობთ, არ წარმოადგენენ სახელმწიფოს, არიან ივანიშვილის ბანდის წარმომადგენლები, რომლებმაც მიიტაცეს ძალაუფლება. ეს არის ფაქტი. ამას ისტორია თავის ადგილს მიუჩენს. ამიტომაც თავის გადაწყვეტილებებზე ჩვენ პასუხს ვაგებთ იმ მხრივ, რომ თუ ჩემი გადაწყვეტილება მე ვაგებ პასუხს. მე როცა ვამოვდი სამართლებრივ პასუხისმგებლობაზე რო საუბრობდი, სამართლებრივ პასუხისმგებლობა ბოლო დროინდელ მოვლენებზე აქვს მოძალადეებს, რომელიც არ დამდგარა. რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილს, როდესაც კონკრეტულ გაცხადებას აკეთებს პოლიტიკურს, რა თქმა უნდა, ის არის პასუხისმგებელი ამ პოლიტიკურ გაცხადებაზე. მეც რო გავაკეთო პოლიტიკურ გაცხადებას, რომ ამას ვაპირებ, ამას გავაკეთებ, მე ვარ პასუხისმგებელი, მაგრამ თუ საუბრობთ ძალადობაზე, თუ საუბრობთ იმაზე, რომ ქვეყანა კონსტიტუციურ ფარგლებს გარეთ გავიდა, თუ საუბრობთ იმაზე, რომ საერთაშორისო საზოგადოება აღარ აღიარებს ქვეყნის ასე ვთქვათ პოლიტიკურ პროცესს, რომ სანქციების ქვეშ არის და საფრთხის ქვეშ არის თელი საქართველო, რომ შეიძლება ვიზუალიზაცია შეგვიჩერდეს და ხალხს ცემენ ქუჩაში, ამაზე პასუხისმგებელი არის ივანიშვილი. ამაზე პასუხისმგებელი არის მისი ბანდა. აი ეს არის ჩემი სათქმელი. მადლობა. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის მოადგილე ირაკლი ფავლენიშვილი საუბრობდა და გვერდთობოდა პირდაპირ ეთერში.